დღეს ვიმოგზაურებთ დედამიწის ყველაზე იდუმალ, შთამბეჭდავ და ზოგ შემთხვევაში შემაშფოთებელ მიტოვებულ ადგილებში. ადგილებში, სადაც ოდესღაც ცხოვრება ჩვეულებრივად მიდიოდა. ადამიანები დადიოდნენ ქუჩებში, ბავშვები თამაშობდნენ, ქალაქები იზრდებოდა და მომავალს აშენებდნენ. მაგრამ ერთ დღეს ყველაფერი შეიცვალა. ზოგი ადგილი ომმა გააჩერა, ზოგი ბუნებრივმა კატასტროფამ და რაც დარჩა, ეს არის სიჩუმე. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ელჩენელია. დღეს ამ ვიდეოში ვისაუბრებთ 10 მიტოვებულ ადგილზე. მაშასე, დავიწყოთ. ნომერი 10, კოლმანსკოპი, ნამიბია. ერთ დროს ეს ადგილი იყო აფრიკის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი და სწრაფად განვითარებადი დასახლება. 1908 წელს აქ ალმასები აღმოაჩინეს და ყველაფერი ერთ ღამეში შეიცვალა. უდაბნოში გაჩნდა ქალაქი, ევროპული სტილის სახლებით, სკოლებით, საავადმყოფოებით და მდიდრული ინფრასტრუქტურით. ადამიანები აქ მიდიოდნენ სიმდიდრის ოცნებით და ბევრმა მართლაც იპოვა წარმატება. მაგრამ ეს ისტორია დიდხანს არ გაგრძელებულა. როცა ალმასების მარაგი შემცირდა, ქალაქმა ნელ-ნელა დაკარგა სიცოცხლე. ადამიანებმა დაიწყეს წასვლა. ჯერ ნელა, შემდეგ მასიურად. დღეს კოლმანსკოპი აღარ არის ქალაქი. ეს არის უდაბნოს მიერ შთანთქმული მეხსიერება, სადაც ქვიშა ოთახებში შედის, კიბეებს ფარავს და ფანჯრებიდან დინებასავით იღვრება. ნომერი 9, ჰაშიმას კუნძული, იაპონია. ზღვის შუაგულში დგას ბეტონის კუნძული, რომელსაც ადგილობრივები საბრძოლო ხომალდს ეძახდნენ. ოდესღაც ეს იყო ქვანახშირის მოპოვების ცენტრი. ათასობით ადამიანი ცხოვრობდა პატარა სივრცეში, მაღაროებში მუშაობდნენ, ბინებში ცხოვრობდნენ და კუნძულიც პრაქტიკულად არასდროს იძინებდა. მაგრამ 1974 წელს ყველაფერი დასრულდა. როცა ქვანახშირი ამოიწურა, კომპანია დაიხურა და მოსახლეობამ რამდენიმე კვირაში დატოვა კუნძული. დღეს ჰაშიმა დგას როგორც ცარიელი, ჩუმი სტრუქტურა. ბეტონის კორპუსები ჯერ კიდევ მყარად დგას, მაგრამ სიცოცხლე აღარ არსებობს. მხოლოდ ქარი და ზღვის ტალღები აგრძელებენ მის ბინადრობას. ნომერი 8, პრიპიატი, უკრაინა. პრიპიატი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მიტოვებული ქალაქია მსოფლიოში. 1986 წლის ჩერნობილის ატომური კატასტროფის წინ ეს იყო ახალგაზრდა ქალაქი. განვითარებული, თანამედროვე, სიცოცხლით სავსე. აქ დაახლოებით 50,000 ადამიანი ცხოვრობდა. მაგრამ ერთ ღამეში ყველაფერი შეიცვალა. რეაქტორის აფეთქების შემდეგ ქალაქი სწრაფად ევაკუირდა. ადამიანებს უთხრეს, რომ ეს დროებითი იყო, რომ მალე დაბრუნდებოდნენ. მაგრამ დაბრუნება არასდროს მოხდა. დღეს პრიპიატი არის გაყინული დროის კაფსულა. სკოლებში ისევ დგას მერხები, სათამაშოები დარჩენილია ბაღებში და ატრაქციონები გაჩერებულია შუა მოძრაობაში. ბუნება ნელ-ნელა იფრუნებს ტერიტორიას, მაგრამ ადამიანების კვალი მაინც ყველგან ჩანს. ნომერი 7, ორადურსულკლანი, საფრანგეთი. ეს ადგილი განსხვავდება სხვა მიტოვებული ქალაქებისგან. აქ ყველაფერი ერთ დღეში განადგურდა. 1944 წელს მეორე მსოფლიო ომის დროს სოფელი თითქმის მთლიანად დაიწვა. მოსახლეობის დიდი ნაწილი დაიღუპა. ომის შემდეგ საფრანგეთმა მიიღო გადაწყვეტილება, სოფელი არ აღდგენილიყო. დარჩა როგორც ისტორიული მემორიალი. დღეს აქ დადიხარ ქუჩებში და გრძნობა გაქვს თითქოს დრო გაჩერდა ყველაზე ტრაგიკულ მომენტში. დამწვარი მანქანები, ჩამონგრეული სახლები და მძიმე სიჩუმე. ეს ადგილი არა მხოლოდ მიტოვებულია, არამედ მეხსიერებაა. ნომერი 6, კაიაკოი, თურქეთი. კაიაკოი ოდესღაც ცოცხალი სოფელი იყო, სადაც ათასობით ადამიანი ცხოვრობდა.
მაგრამ 1920-იან წლებში მოსახლეობის გაცვლის პოლიტიკის შედეგად სოფელი მთლიანად დაიცალა. ადამიანები იძულებულნი გახდნენ დაეტოვებინათ სახლები, ნივთები, ცხოვრება. დღეს კაიაკოი ასობით ცარიელი ქვის სახლით არის სავსე. ფანჯრები ღიაა, კარები ჩამწრეული და მთის ფერდობზე ეს ყველაფერი ჰგავს გაყინულ ქალაქს. ქარი აქ კვლავ გადის ქუჩებში. თითქოს ძველი ცხოვრების ხმა ჯერ კიდევ არსებობს. ნომერი 5. კრაკო, იტალია. შუა საუკუნეების ქალაქი, რომელიც კლდის თავზე იყო აშენებული. ერთ დროს ეს იყო სტრატეგიული და უსაფრთხო ადგილი. მაგრამ დროთა განმავლობაში ბუნება შეიცვალა. მიწისძვრებმა და მეწყერებმა ქალაქი არასტაბილური გახადა. ხალხმა ნელ-ნელა წასვლა დაიწყო. დღეს კრაკო ცარიელია, მაგრამ საოცრად კინემატოგრაფიული ქალაქია. ის ხშირად გამოიყენება ფილმებში, რადგან ჰგავს სამყაროს, რომელიც დროის მიღმა დარჩა. ნომერი 4. ბოდი, ამერიკის შეერთებული შტატები. ბოდი იყო ოქროს ციებ-ცხელების ქალაქი. ათასობით ადამიანი ჩამოდიოდა აქ სიმდიდრის მოსაპოვებლად. ქალაქი იზრდებოდა სწრაფად, მაგრამ არასტაბილურად. როცა უფრო შემცირდა, ხალხიც წავიდა. დღეს ბოდი დაცულია როგორც ისტორიული პარკი. შენობები, მაღაზიები, სალონები, ყველაფერი დარჩა ისე, როგორც ბოლო დღეს. ეს არის ქალაქი, რომელიც თითქოს შეჩერდა კონკრეტულ მომენტში. ნომერი 3. კადიქჩანი, პოსტსაბჭოთა მიტოვებული დასახლებები, რუსეთი. ცივი ომის პერიოდში საბჭოთა კავშირმა შექმნა მრავალი დასახლება ჩრდილოეთ რეგიონებში. მუშები ცხოვრობდნენ მძიმე პირობებში, მაგრამ ქალაქები ფუნქციონირებდა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ბევრი ასეთი ადგილი მიატოვეს. კადიქჩანი გახდა ერთ-ერთი სიმბოლო ამ პროცესის. დღეს იქ დგას ცარიელი ბინები, სკოლები და ქარხნები. არქტიკული სიცივე და სიჩუმე ნელ-ნელა შთანთქავს ყველაფერს. ნომერი 2. ცენტრალია, ამერიკის შეერთებული შტატები. 1962 წელს მიწისქვეშა ქვანახშირის საბადოში ხანძარი გაჩნდა, რაც თავიდან ჩვეულებრივი ინციდენტი ჩანდა, გადაიქცა კატასტროფად. ხანძარი მიწისქვეშ გავრცელდა და დღემდე არ ჩაქრა. დღეს ქალაქი პრაქტიკულად აღარ არსებობს. გზები ბზარებით სავსე, მიწიდან ორთქლი ამოდის და მოსახლეობა თითქმის აღარ დარჩა. ცენტრალია არის ადგილი, რომელიც ფაქტობრივად იწვის უკვე 60 წელზე მეტია. ნომერი 1. ჩერნობილის გამორიცხვის ზონა, უკრაინა. და ბოლოს, მსოფლიოში ყველაზე ცნობილი მიტოვებული ტერიტორია. 1986 წლის კატასტროფის შემდეგ 1000 კვადრატული კილომეტრი დაიცალა. ქალაქები, სოფლები და ინფრასტრუქტურა დარჩა უკან. თითქოს დრო გაჩერდა. დღეს ეს ზონა ერთდროულად საშიში და საოცარია. ბუნებამ უკან დაიბრუნა ტერიტორია. ტყეები გაიზარდა ქალაქებში. ცხოველები დაბრუნდნენ და სიჩუმე გახდა მთავარი ხმა. ჩერნობილი არის შეხსენება იმისა, რამდენად ძლიერია როგორც ადამიანის ტექნოლოგია, ისე ბუნება. ეს იყო ჩვენი მოგზაურობა დედამიწის ყველაზე შთამბეჭდავ მიტოვებულ ადგილებში. ადგილებში, სადაც თითქოს დრო გაჩერდა და ცხოვრება მხოლოდ მოგონებად დარჩა. რომელი ადგილი დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად და თუ ამის შესაძლებლობა გექნებოდათ, რომელს მოინახულებდით, დაწერეთ კომენტარებში. ამით კი ეს ვიდეო დასრულდა. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ მომავალ საინტერესო ვიდეოებს. თუ მოგეწონათ ვიდეო, დააფიქსირეთ მოწონება, ხოლო თუ არ მოგეწონათ, დააფიქსირეთ არ მოწონება. წარმატებებს გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.